16-ის პირველი დეკემბრიდან ზუგდიდის მუნიციპალიტეტში შესრულდა 36 მილიონი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტები. Ძირითადი ნაწილი დაიხარჯა გზებზე. 22 ადმინისტრაციულ ერთეულში ჩვენ დავიწყეთ და განახორციელეთ გზის მშენებლობა. ზოგ სოფელში ადმინისტრაციულ ერთეულში იყო პირველი ეტაპი, რომელიც 30 წლის განმავლობაში არასდროს არ განხორციელებულა. ზოგ ადგილას მუნიციპალიტეტში ადმინისტრაციულ ერთეულში ჩვენ გავაგრძელეთ და ზოგიერთ სოფელში კიდევ მესამე ეტაპით დავასრულეთ გზის მშენებლობა. Ახალ წელს 27 მციმე სოციალურ პირობებში მყოფი 27 ოჯახი. Besikiria Utidan, Oba Pulishkaridan, Lila Kupatari, Akasopidan, Liana Lobua Jikashkaridan, Kamar Sidawa Jukidan, Jemal Tutaish Yorsandidan, Nino Gulordawa Didinezidan, Murajishkariani Shamadeladan, Amadamianems, Badonilasha Gobia, Symbolu Gazahevs Gadasim, Gilons out, Pakbertmasiket Gazhorun Kusanich. თვის ანგარიში 1 დეკემბრიდან დღემდე რაც განვახორციელეთ ეს არის ის მსხვილი პროექტები ინფრასტრუქტურული პროექტები რომელიც ზუგდიდის მუნიციპალიტეტში განხორციელდა 36 მილიონი ლარის ინფრასტრუქტურული პროექტებია ზუგდიდის მუნიციპალიტეტში განხორციელებული 2016 წლის 1 დეკემბრიდან დღემდე ყველაზე მთავარი არის 22 ადმინისტრაციულ ერთეულში გზების მშენებლობა. Რა თქმა უნდა, ხიდების, რა თქმა უნდა, წყლის სისტემების, მაგრამ ყველაზე მთავარი მაინც არის გზების მშენებლობა. და განსაკუთრებით ზუგდიდის მუნიციპალიტეტი ამით ცნობილია მთელ საქართველოში, წელს 27 სოციალურ დაუცველ მოქალაქეებს, ოჯახებს უშენებთ საცხოვრებელ სახლს. Ჩვენ დღეს პირველად წავდექით ჩვენ მოსახლეობის წინაშე ანგარიშით იმ საქმიანობის შესახებ, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ თითქმის 9 თვის განმავლობაში. ვიმედოვნებთ, რომ მივაწოდეთ მათ მნიშვნელოვანი ინფორმაცია განხორციელებულ პროექტებთან დაკავშირებით, რომელიც იყო ინფრასტრუქტურული, სოციალური ჯანდაცვის და ახალგაზრდულ საქმეთა და სხვა სახის პროექტებთან დაკავშირებით. ეს ყველა პროექტი გამომდინარეობდა უშუალოდ ხალხთან ურთიერთობების შედეგად და ყველა ღონისძიება დაიგეგმა მაქსიმალური ჩართულობით ჩვენი მოსახლეობის და მათი ჩართულობით ამ პრობლემების გადაწყვეტაში. Გასაღები გადმოვიცა დღეს 2013 წელში დამიწვეს სახლი. ვიყავით სხვის სახლში, ვცხოვრობთ 7 სული. მამამთილი ინვალიდი, 4 არასრულწლოვანი, მეუღლეც ინვალიდი. მივმართე ზუგდიდის გამგეობას და ყველანაირად დამეხმარეს სახლის მშენებლობაზე განაცხადი გავაკეთე. 7 ადამიანი ვიყავით, გვაწვიმდა. მე დამიმტკიცეს ეს სახლი 4-ოთახიანი, თავისი აბანოთი. ყველანაირად ვეტევით, ბედნიერი ვარ.